ყაზახეთის ერთ-ერთი ქალაქის სუპერმარკეტში, აი ხა ნახეთ, შედის ძარცველი. რომელსაც, რა ვიცი, ბებიაჩემის თაობა დამსახურებულად ჯიბგირებს უწოდებდნენ. აი ეს არის ძარცველი კეპკაში. და როგორც აი ამ ვიდეოს გამავრცელებლები გვიყვებიან, ეს ზორბა კაცი შევიდა ამ მაღაზიაში და ცდილობს დაიმალოს მერე მაცივრის ყუთში. ანუ მაცივარში თვითონ. და იქ დაელოდო სამუშაო დღის ბოლოს, რომ შემდეგ პირწმინდა დააცარიელოს ეს მაღაზია. მაგრამ აი აქ ჩამოჰკრა უბედურების და უიღბლობის ზარმა და მაცივარი მოათავს ეს ყუთში ამ კაციანა და აი წაიყვანეს ეს კაცი გაიტანეს თავისი ყუთიანად დანიშნულებისამებრ. და თუ იცით რა ზემწდება გული. აი აქ ბოლო სერიაში აი ეს კაცი რომელიც ახლა ჩახტება მაცივარში საიმისოთ რომ დაელოდოს და მერე მთელი ეს მაცივარი ისა მაღაზია გაიტანოს. ბოლო სერიაში არ ჩანს ეს კაცი გზაში ახლა ეგერ რომ მოთავს და დიდი სამბით ამ მაცივარში გზაში ამოხდა, რა ვიცი მე გამბაჟებას დაექვემდება რა. საერთოდ რა ბედი ეწია კაცმა არ იცის გარდა იმისა რომ აი აგერ ახლა დააპეჩატებენ გემრიელად. ოპ. წავიდა. აი აფსურდია რა ამაზე გაჩერება, მაგრამ სულ ეს არის და ამაზე მეც სამწუხაროდ მეძებნა.